საავადმყოფო სამხედრო გაწვევის რეფორმა იწყება ხუთი უწყების წარმომადგენლებთან თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარემ დღეს პირველი სამუშაო შეხვედრა გამართა. ირაკლი სესიაშვილის განცხადებით განიხილეს წვევამდელთა პრობლემები და ინიციატივები. დეპუტატი აცხადებს, რომ სამხედრო საავადმყოფო სამსახური უფრო მოქნილი უნდა იყოს და არ არის გამორიცხული რამდენიმე უწყებაში წვევამდელთა რაოდენობა შემცირდეს. ეს არ ეხება თავდაცვის სამინისტროს აქ წვევამდელების საწყისი მომზადების იმავე კურს გადიან, რასაც კონტრაქტორი ჯარისკაცები. სურვილი გვაქვს ჩვენ, რომ წვევამდელები მაქსიმალურად თავდაცვის მიზნებისთვის ჩართოთ თავიანთ სამსახურებში, ამიტომ შესაძლებელია ვიფიქროთ და ვიმუშაოთ, რომ წვევამდელთა გარკვეული რაოდენობა შემცირდეს გარკვეულ უწყებებში. თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ საერთო ციფრი აისახოს. როცა ვსაუბრობთ რეფორმაზე, როცა ვსაუბრობთ საკმაოდ რთული პრობლემების მოგვარებაზე, ის დამატებით მოითხოვს საბიუჯეტო რესურსს, თუმცა ამ ეტაპზე ჩვენ შევთანხმდით და მუშაობთ, რომ ნაკლები რესურსის ხარჯვით დახარჯვის პირობებში შევძლოთ გარკვეული სისტემური რეფორმების განხორციელება, გარკვეული პრობლემების მოგვარება. ამ შეხვედრაზე ჩვენ განვიხილეთ ის შესაძლებლობები, თუ რა შესაძლებლობები შეიძლება შევთავაზოთ სამომავლოდ ახალგაზრდებს, ესევე ის მდგომარეობა თუ რა მდგომარეობა თითოეულ წებაში წვევამდელებთან მიმართებით. ჩვენთან წვევამდელები გადიან აბსოლუტურად სხვა კურსს, ეს ბუნებრივია, BCT-ის პარალელში სხვა წებებში გადიან განსხვავებულ კურსს, მათზე მორგებულ კურსს. ბუნებრივია ამ თემაზეც იყო საუბარი კომისიის პარალელში, რომ ეს კურსი იყოს მეტნაკლებად დაახლოებული.